muzeumi arii storiți să adgili să dați acest vârla perei. Rațare să am chareși. Clienta de albat să cartuielu și mara ide un program să putre cuit. Ai piruveli vet să am idean a kis suli trei alevs. Razet ne bismieri hemzvaneli ios nebe. Să rog, ide vertă, țalien de idima globa cu el las? Ești foarte fel, ca că este imit, am văzut mecum și ca izabil specialist. Ești arheologii, ești neba, istoricosii, ეროვნული მუზეუმისთვის დიდი პატივია მონაწილეობა მიიღოს ამ შესანიშნავი მუზეუმის განახლებაში. ეს მხარე ნამდვილად იმსახურებს ასეთ კარგ მუზეუმს და მე დარწმუნებული ვარ, კიდევ უფრო მეტად განვითარდება და ეს იქნება რეალურად ადგილობრივი კულტურული საგანმანათლებლო ცენტრი. აქ არის შესანიშნავი ექსპონატები, არის ძალიან დიდი ტრადიცია, ეს არის უმნიშვნელოვანესი მეცნიერულად მხარე, ასე რომ დარწმუნებული ვარ, რომ აქ ევროპას ძალიან დიდი მომავალი აქვს. Ეს იყო პროექტი, რომელიც განხორციელდა საქართველოს ეროვნული მუზეუმისა და ცაგერის ისტორიული მუზეუმის თანამშრომლობით და პროექტი დააფინანსა კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ და ცაგერის მუნიციპალიტეტმა. Proiectul ითვალისწინებდა ცაგერის ისტორიული მუზეუმის ისეთი სახით რენოვაციას, რომ ის გამხდარიყო ფუნქციონირებადი და შემეცნებითი. Მუზეუმი ყოველთვის უნდა ფუნქციონირებდეს, ის უნდა იყოს არა მარტო მნახველისათვის, არამედ უნდა იყოს სკოლის მოსწავლეებისათვის, იმ მასწავლებლებისათვის, რომლებიც დაინტერესებული არიან თავისი ქვეყნის წარსულით, არქეოლოგია იქნება ეს თუ სხვა დარგები, რომლებიც მოიყვანენ აქ თავიანთ მოწაფეებს თემატურად, აუხსნიან ქვისხანა იქნება ეს, გეოლოგიი დაინტერესებული ბავშვები იქნებიან, ბრინჯაოს ხანი დაინტერესებული ბავშვები იქნებიან თუ სხვა პერიოდებით, რომლებიც მოიყვანენ აქ და ჩაუტარებენ გაკვეთილებს იმის დამიხედვით, რასაც გადიან სკოლაში. ეს იქნება ძალიან შემეცნებითი, იმიტომ რომ თვალნათლივ ნახავენ ბავშვები რა, როგორ კეთდებოდა, რა იარაღებით სარგებლობდნენ მათი წინაპრები და ასე შემდეგ. Proiectul დაფინანსდა აგვისტოს შუა რიცხვებში, კულტურის სამინისტრომ გაიღო 13000 ლარი, ცაგერის მუნიციპალიტეტმა 4000 ლარი და პროექტი ფაქტიურად შესრულდა სამ თვეში.